Shromis kodeqsi tsulebebis sakartvelos parlamentma ukve mesame mosmenit miiqo kodeqsis tanakhmat qolotsulurat dasakmebuls 24-tian anasqaureba chvebulebastan ertad mzime mavne da sashishpirobebian samshoebze dasakmebulebs damatebit chvebulobit sargeblobis 15-tghiani periodi shemtsirdat akhali redaktsit damatebit anasqaurebati chvebuleba tselitsatchi 10 kalendaruli tqit ganisasbra დამატებით შემოვლება მძიმე მავნე და საშიშპირობიან სამუშაოებზე დასაქმებულთათვის. Ანუ ამ შემთხვევაში დასაქმებულს ეძლევა დამატებით ანაზღაურებადი შემოვლება წელიწადში 10 კალენდარული დღით. Ჩვენ შეთანხმებში კი არ მოვადენ გავზარდეთ და არის 10 შეთანხმებით ეხა ეს არ უნდა იყოს მნიშვნელოვანი სადავო თემა. ასე ყველაფერი შეიძლება დავა. აქაც მოხდა ესეთი ფაქტი, როცა შეთანხმებული ვიყავით, რომ მათ ანაზღაურებად 24-დღიან შეგულებაზე დამატებით უნდა მიიღოთ 15-დღიანი ანაზღაურებადი შეგულება, რატომღაც ეს ციფრი 7-მდე შეამცირეს. Ну, ესეც უკვე შემდგომ იყო კამათის თემა, ჩვენ რა თქმა უნდა ამას შევეწინააღმდეგეთ საბოლოო ვარიანტში, აი რაც არის ისიც თქვენ. Ცვლილებების თანახმად დამსაქმებლის მიერ განსაზღვრული სამუშაო დროის ხანგრძლივობა 40 საათს არ უნდა აღემატებოდეს, თუმცა შრომის კოდექსში განსხვავებული რეჟიმი შემოდის. ეგრეთ წოდებულ სპეციფიკურ საწარმოებში მომუშავეთათვის შრომითი პროცესი კვირაში 50 საათით განისაზღვრა. აჭარის პროფესიული კავშირების გაერთიანების თავმჯდომარე ამ ცვლილებას ბუნდოვნად და დისკრიმინაციულად აფასებს. მივიღეთ ახალი ფორმულირება, სადაც საკმაოდ ბუნდოვნად წერია, რომ იმ სპეციფიკური რაღაც ნიშნის მატარებელ საწარმოებში, ანუ ერთ ქვეყანაში შეიძლება აღმოჩნდეს ორი საწარმო, რომელიც ერთი ნუსხაში მოხდება, მეორე არ მოხდება ნუსხაში, ვთქვათ, ერთგან იქნება კანონით 48 საათი, მეორედან კანონით 40 საათი. გაერთიანებული პროკავშირების თავმჯდომარე ირაკლი პეტრიაშვილი საქართველოს შრომის კოდექსში შეტანილი ცვლილებების გაპროტესტებას ჟენევაში აპირებს.